პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რაც მოხდა გუშინ, ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტმა მიიღო რეზოლუცია. როგორ შეაფასებთ თქვენ, რა არის ეს რეზოლუცია, რამდენად უარყოფითად იმოქმედებს ის ქვეყნის იმიჯზე და რა პრობლემები შეუძლია შექმნას ქვეყანაში? ჩემს აზრით, თვითონ ესეთი ტიპის რეზოლუციებზე მნიშვნელოვანია სწორი აქცენტის გაკეთება. ანუ თვითონ რეზოლუცია, როგორც ესეთი პრობლემას არ წარმოადგენს და თავისთავად რეზოლუცია პრობლემების შემქმნელი ქვეყნისთვის არ არის. ის არის ხოლმე დროში გაცილებით უფრო გვიან ეტაპზე, მანამ სანამ პრობლემა უკვე ქვეყანაში წარმოიშვება ხოლმე, რომელიც თავისთავად ქმნის უკვე ევროპასთან მიმართებით პროცესის სწორად განვითარების პრობლემებს. ამის ასახვას აკეთებს ხოლმე მოგვიანებით, ანუ უფრო გვიან ეტაპზე პრობლემის წარმოშობიდან, ვიდრე თვითონ არის, ასე ვთქვათ, ქვეყნისთვის პრობლემის შექმნელი. ანუ მარტივად რა ვთქვათ, თავისთავად ეს რეზოლუცია არ არის ის დოკუმენტი, რომელმაც როგორც ესეთმა შეიძლება პრობლემა შექმნას ევროპასთან და საქართველოს დაახლოების პროცესისთვის, არამედ პრობლემას წარმოადგენს ის ფაქტები და გარემოებები, რომელზე დაყრდნობითაც და რომელთა გაანალიზების შედეგადაც ევროპარლამენტის ასეთი წარმომადგენლობითი კომიტეტი, რომელიც საგარეო პოლიტიკის გამსაზღვრელია ევროპარლამენტისთვის, უკვე თავის დასკვნას, ანალიზს აკეთებს იმასთან მიმართებაში, რომ მისი აზრით ეს უკვე პრობლემაა და ჯეროვანი ყურადღება ამას თუ არ მიექცევა, შესაბამისად უფრო მეტ პრობლემას შექმნის თავისთავად ქვეყნისთვის სამომავლოდ. ამიტომ რა თქმა უნდა, ის აფიქსირებს იმ პრობლემას, რაც ქვეყანაში არის, მაგრამ ეს დაფიქსირება თავისთავად გამოხატავს პოზიციას. ანუ ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ეს უკვე იმდენად შესამჩნევია და იმდენად უკვე შემაშფოთებელ ზღვარს აღწევს, რომ ამაზე უკვე რეაგირების მოხდენისთვის ქვეყანას ღია პლატფორმით და მიმართავენ რეზოლუციის სახით, იმიტომ რომ სანამ ესეთი რეზოლუციები მიიღება ხოლმე, ძალიან ინტენსიურად ხდება დიპლომატიური არხებით, მათ შორის პირდაპირი შეხვედრების გზითაც ქვეყნის შიგნით ჩვენი პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლებთან, ისევე როგორც ქვეყნის გარეთ, იგივე მესიჯების მიტანა. როდესაც რეზოლუციის ენით გელაპარაკება უკვე ევროპარლამენტ ეს ნიშნავს, რომ მანამდე ჩატარებული სამუშაო მის მიერ პირდაპირი შეხვედრების იქნება ეს თუ დიპლომატიური ურთიერთობის სხვაგვარი გამოხატულებით, ეს წერილობითი სახითაც შეიძლება იყოს, უშედეგო აღმოჩნდა და ევროპარლამენტი კვლავ თვლის, რომ პრობლემად დარჩა და უკვე, ასე ვთქვათ, ღია პლატფორმიდან პირდაპირ მოუწოდებს ყველას გასაკონად უკვე ქვეყანას, რომ ესა და ეს პრობლემა უნდა იყოს გამოსწორებული, თორე ეს უკვე შექმნის პრობლემას ევროკავშირთან დაახლოების გზაზე. ქალბატონო ეკა, არის ესეთი ფრაზა ამ რეზოლუციაში, სადაც მოხსენიებულია პირდაპირ და სახელდობრ ყოფილი პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილი და არის მასზე საუბარი, რომ ის არ არის უკანონოდ არის დაპატიმრებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს განწყობაა ხომ ევროპარლამენტის, თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია რომ შემდგომი ნაბიჯი იყოს მისი პატიმრად მოხსენიება? და აი აქვე დავამატებ უკაცრავად, სწორედ იმ პერიოდში, როცა პარაფირებას ველოდებით ევროკავშირთან ხელშეკრულების, რამდენად იქნება ეს მწვავე პრობლემა საქართველოს ევროკავშირთან ურთიერთობაში? ჩვენ ამ ეტაპზე თავისი განგზობადობა აქვს ხოლმე პოლიტიკურ პატიმრად, უკვე როდის ხდება ადამიანის მოხსენება, ანუ პროცესი თვითონ რამდენად უკვე პირველად ამ ეტაპზე, როდესაც უკვე წინა აღკვეთი ღონისძიების სახით არის დაპატიმრებული ბატონი მერაბიშვილი, აქ უკვე ცალსახა მოსაზრება არის, რომ არის ესე იგი გულისწუხილი შეშფოთება აშკარად გამოხატული იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის სელექციური მარცვლეულების, ანუ შერჩევითი მარცვლეულების გამოხატულება. რას ეფუძნება ეს გარემოება? აქ ლაპარაკი იმაზე არ არის, რომ წინსწრებად ვინმე გამოიტანა როგორც ესეთი გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, ვინმე უდანაშაულოა თუ დამნაშავეა ამა თუ იმ ბრალდებასთან მიმართებაში. მაგრამ ის თუ რა ფორმით, როგორ, რა არგუმენტებზე დაყრდნობით მოხდა აღკვეთი ღონისძიების სახით ადამიანის დაპატიმრება, მაშინ როდესაც შესაძლებელი იქნებოდა გამოძიების სრულფასოვნად წარმოება დაპატიმრების გარეშე, ამაზეა ლაპარაკი. ანუ ჯერჯერობით, მანამ სანამ სასამართლო გადაწყვეტილება არ არის გამოტანილი, ბრალდებაზე არავინ არ ლაპარაკობს და ეს საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ, არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ წინსწრებად ევროპელებმა უკვე გამოიტანეს გადაწყვეტილება, რომ ვინ არის დამნაშავე და უნდანაშოლო ამა თუ იმ საქმესთან მიმართებაში. ამაზე ადვოკატები, წარმომადგენლები, ბატონი მერაბიშვილის აბსოლუტურად დასაბუთებულად იბრძვიან სასამართლო პროცესის ფარგლებში და დარწმუნებული ვარ ამაზე, სამართლიანი სასამართლო პროცესის ფარგლებში წინაპირობა ყველა არსებობს იმისთვის, რომ საზოგადოებამ ნათლად გამოიტანოს გადაწყვეტილება, მათ შორის საზოგადოებამაც, რამდენად ის არ ბრალდება, რაც მის მიმართ არის წაყენებული, საფუძვლიანი არის თუ არა. მაგრამ ჩვენ ახლა დღეს ვლაპარაკობთ იმ ეტაპზე, როდესაც შეერ დადგენილი სასამართლოს არ აქვს ბრალეულობის საკითხი. დღეს სასამართლოს მიერ მხოლოდ დადგენილი იქნა ის, ანუ ბრალდებამ რაც მოითხოვა, რომ სასამართლოს
პროცესი რო სწორედ წარმართულიყო და მანამდე გამოძიების პროცესი რო სწორედ წარმართულიყო, აუცილებელი იყო თურმე რატომღაც მისი დაპატიმრება. ამიტომ დღეს ჩვენ ამ ეტაპზე ვართ, თორედაც ჩერჩევითი სამართლის გამოყენების წინაპირობები უკვე სახეზია და ამაზე ყველა ლაპარაკობს. მაგრამ განვითარება როგორ ექნება პროცესი, ეს იქნება უკვე იმის გამსასვლელი, რამდენად პოლიტპატიმრის სტატუსი უკვე ის საბოლოოდ შეიძენს თუ არ შეიძენს და სამწუხაროდ თუ ესე განვითარდება პარაფირებიდან შემდგომ კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი და უფრო მნიშვნელოვანი პროცესია გასავლელი ჩვენთვის ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ ანუ ნოემბრის ბოლოს პარაფირებას რომ მოვახდენთ ვილნიუსში და იმედი მაქვს რომ ეს ნამდვილად ესე დასრულდება და ყველა წინაპირობა სამისო წესით არსებობს, ხელი უნდა მოეწეროს შემდეგ ხელშეკრულებას, მერე მისი რატიფიკაცია უნდა მოხდეს და ესე უნდა შევიდეს ის ძალაში. და ჩვენ კარგად გვახსოვს უკრაინამ რომ 2011 წელს მოახდინა პარაფირება, დღესაც სათუოა რამდენად იქნება შესაძლებელი მისთვის ხელმოწერა და ერთ-ერთი მთავარი და პირველადი არგუმენტი რატო ვერ ახდენს ეს ხელმოწერას ხელშეკრულების არის ტიმოშენკოს საქმე და ის რომ ის აღიარებულია როგორც პოლიტმატიმარი. კარგით, ეხა ვილაპარაკოთ, დავანებოთ თავი უკრაინას და ვილაპარაკოთ იმ პრობლემურ საკითხზე, რომელიც ჩვენ გვაქვს. ეს არის ახალი ფორმის ანექსია, მცოცავი ოკუპაცია, როგორც მას ეწოდა. როგორ ფიქრობთ, რა არის ეს მცოცავი ოკუპაცია? რა ნაბიჯია რუსეთის მხრიდან? რა შეიძლება გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ? და ცოტა ბევრია შეკითხები, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ. კმაყოფილი ხართ თუ არა იმ ნაბიჯებით, საგარეო კუთხით, რაც გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ ამ ახალი ფორმის ანექსიასთან დაკავშირებით? ოკუპაციის გაფართოებას რაც შეეხება, ძალიან ისეთია მიზანმიმართული ქმედება ჩემი აზრით რუსეთის ფედერაციის მხრიდან. მარტივად რა თქვა, დღეს რუსეთი აკეთებს იმას, რაც 2008 წელს გააკეთა ტანკების და საბრძოლო მოქმედების აგრესიის მეშვეობით. ყველა ის არგუმენტი, რაც რუსეთ შეიძლება მოყავდეს, რომ თვითონ სტალინის ეპოქის დროს სამხრეთ ოსეთის ტერიტორია ესე და ესეთი კოორდინატები შედგებოდა, საბოლოოდში არ არის რელევანტური, იმიტომ რომ არავის არ აინტერესებს იმ დროს შიდა ტერიტორიული დაყოფა, ადმინისტრაციული საქართველოსი როგორად გამოიხატება, რომელიც მაშინ ესეთი სტალინის ჭკუაში დაიბადა და პოლიტიკური ძრავებიდან გამომდინარე განახორციელა. საერთაშორისო სამართლებრივი ენით რო ვილაპარაკოთ, შემდეგია ვითარება. არის ერთი სუვერენული სახელმწიფო საქართველო, საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით არ არსებობს როგორც ესეთი სახელმწიფო სამხრეთ ოსეთი, ის არის შემადგენელი ნაწილი საქართველოსი. რატოა რუსეთი ოკუპანტი? რუსეთი ანუ მეორე სახელმწიფო, მეზობელი სახელმწიფო დღეს საქართველოს თანხმობის გარეშე და მისი ნების საწინააღმდეგოდ ახორციელებს სრულ კონტროლს მისი ტერიტორიის ნაწილის, როგორც აფხაზეთის რეგიონში, ასევე სამხრეთ ოსეთში. ამას ხო არაფერი ქვია თუ არა ოკუპაცია? რატო გაამწვა რუსეთმა ასე აი ამ პერიოდში, მაშინ როცა საქართველოს ხელისუფლების პოზიცია არის საკმაოდ ლიბერალური რუსეთის მიმართ, პირიქით არანაირი გამწვავებული რეაქცია, ასე ვთქვათ, ვერბალური გულისხმობა ამ შემთხვევაში არ ყოფილა, თუნდაც ამ ცოცავ ოკუპაციაზე იყო ესეთი ფრაზები, რომ ეს არის გაუგებრობა, ეს არაწყობს რუსეთს, აი და მიუხედავად ამისა მაინც გრძელდება. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ რატო აკეთებს ამას რუსეთი ასეთი შემხვედრი ნაბიჯების ფონზე? იგივე პოლიტიკის გაგრძელება რუსეთს დღეს თავისი მიზანი საქართველოს მიმართ ტებაში მიღწეული არ აქვს. ანუ თავარი მიზანი რუსეთისთვის რა იყო? ეს არისო რიტორიკის შერბილება საქართველოს მხრიდან, რომ საქართველოს დაეწყო ხვეწან და მუდარა ჩვენი ღვინო და სასოფლო სამეურნეო პროდუქტები შეუშვით თქვენს ბაზარზე და ნუ ესეთი რაღაცა რბილი რიტორიკით და კეთილ მეზობლური რიტორიკით ვიქნებით აწ უკვე გამორჩეულიო გვეყოლება, აგერ როგორც შესაძლოა კოალიცია სურდეს პრეზიდენტი ახალი, რომელსაც შეიძლება ორენოვანობა პლუსად მიაჩნდეს და რუსულად ელაპარაკებოდეს თავის საზოგადოებას ნაწილობრივად. ეს ინამდვილეში არ აინტერესებს რუსეთს აინტერესებს ის, რომ განეხორციელოს თავისი სტრატეგიული მიზანი. თავისი სტრატეგიული მიზანი არის ის, რომ საქართველო მოექცეს მის პოლიტიკურ ორბიტაში. საქართველო, რომელიც იქნება ევროპის ნაწილი. ანუ გავლენის სფეროებში. არ მარტო გავლენის სფეროზე, დღეს უკვე ეს ესეთი ჩარჩოს სახითაც არის განსაზღვრული მისთვის გავლენის სფერო, რას ნიშნავს. ეს არის ევრაზიის კავშირი. აქამდე ესეთი კრისტალიზირებული ხედვა რუსეთს რამოდენიმე წლის წინ არ ჰქონდა, სადღაც დაახლოებით 2010 წლიდან უკვე ესეც არ არის გამოყენებული. ევრაზიის კავშირი საკმაოდ ესეთი ნათლა ჩამოხატული გამოხატული გეგმა უკვე რუსეთისთვის. ეს არ არის მხოლოდ ეკონომიკური კავშირი, რაც შეიძლება უკვე საბაჟო კავშირით გამოიხატებოდეს, არამედ უკვე ესეთი ინფრასტრუქტურული გაერთიანება ქვეყნების სამართლებრივი სახით. ევრაზიულ კავშირზეც ითქვა საკმაოდ დადებითი გამოხმაურება ხელისუფლების მხრიდან, მაგრამ არც მაშინ შეწყვეტილა ეს მცოცავი ოკუპაცია. არა, თუმცა იმის მერე განმარტებებიც გააკეთეს, რომ ჩვენ შინამდვილეში ამას არ გვეგმავთო. თან ეს განცხადება ხო არ არის მარტო შესაძ ამისი ქმედებებიც უნდა იყოს განხორციელებული. ვინ
შემთხვევაში საქართველო მზად არის და მოსურნია, მოტივირებულია, რომ პარაფირება გააკეთოს შეთანხმების, მოლაპარაკების პროცესი წარმატებულად იქნა წარმოებული და ეს ადმინისტრაციულადაც სწორედ წარმართული პროცესი იყო. ამიტომ ყველაფრის მიუხედავად ვილნიუსთან მიმართებაში და ევროკავშირთან მიმართებაში ცალსახა პროგრესია, როდესაც ქვეყანამ უკუსლო არ გააკეთა იმ თვალსაზრისით, რომ მაინც შეძლო პროცესის ისეთ წარმოება, რომ შესაძლებელი იყო ჩვენთვის იმ პროგრესის მიღწევა, რაც პარაფირებით იქნება გამოხატული. ამის მერე უკვე რაც შეეხება ხელმოწერას და ძალაში შეცვლას, ეს რუსეთის გეგმაში ბუნებრივი არ შედის. რუსეთს რაზე გავლენა აქვს ჩვენზე? არის სასარი უსაფრთხოება, ანუ ყიფე უსაფრთხოება, 20% არის ოკუპირებული, 10,000 კაცი ჯარისკაცი ყავს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, სამხედრო ბაზები. Და შესაბამისად უსაფრთხოების გამოყენება, ისევე როგორც შიდა პოლიტიკური სცენის გამოყენება მანიპულაციისთვის. ამიტომ ის, როდესაც ის აგრძელებს ოკუპაციის ზონას, ამით არგუმენტს იმყარებს საქართველოს მოსახლეობის წინაშე, იმისთვის, რომ მასთან დაახლოებულმა პოლიტიკურმა ძალებმა შემდგომში დაიწყონ იმ არგუმენტის წინ წამოწევა, რომ ძალიან კარგია შესაძლოა დასავლეთი, შეიძლება ეს იყოს გარანტირებული მომავალი ჩვენი მოქალაქეებისთვის, მაგრამ ნუ რა ვქნათ, სხვა გზა არ აქვს, რუსეთი არ გუშვებს და ისევ ჯობია ამ ხეთს მოველაპარაკოთ და ვითომ გამოსავალი რუსეთიდან ეძებოთ. ეს ტრადიციული შემგუებლობითი არგუმენტები, რომლებიც 90-იან წლებშიც გამოიყენეს თავის დროზე ჩვენმა ხელისუფლების წარმომადგენლებმა, როდესაც დსთ-ში შევედით და რუსეთის მშვიდობის ყოფილად შემოვიყვანეთ და ამის შედეგებს დღესაც ვიმკით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი საზოგადოების კარგად გათვითნობერება იმასთან მიმართებაში, რომ ჩვენ თუ არ შევდრკებით დღეს, სინამდვილეში რუსეთს კიდევ ერთხელ ომის წარმოების რესურსი არ აქვს. ამიტომ ჩვენი შეჩერება მისთვის ძალიან ძნელი იქნება. შიგნიდან თუ არ შედრკა ჩვენი საზოგადოება და არ ჩათვალა, რომ კი გვინდა შესაძლოა რომ ვიყოთ ევროპული სახელმწიფო, მაგრამ ნუ ვერ გამოგვივა, ამიტომ რუსეთი ამის საშუალებას არ მოგცემს, აგერ ოკუპაციის ზონას გაგვიზდის, მერე ისევ ჯობია რომ შეიძლება რუსეთთან ვივაჭროთ, რუსეთთან ვაკეთოთ ბიზნესი და ნუ რა ვქნათ, ამ რეგიონში ცხოვრობთ და სხვა გამოსავალი არ აქვს. ამ დროს ჩვენი ქვეყანა არის ესეთი ძირეულად ევროპული ქვეყანა, ყველა ის სიკეთე, რაც ევროპული ქვეყნისთვის არის სახასიათო, აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი იყოს და ჩვენ თუ ეგოისტურად არ მოვიქცევით დღეს, რომ რაღაც შიშით ან საკუთარ თავისადმი უნდობლობით არ მივიღებთ გადაწყვეტილებებს, აბსოლუტურად შეგვიძლია ეხლანდელ თაობას ჩვენ მომავალი შევქმნათ, ჩვენი შულების ისეთი, რომ ისინი ევროპული ქვეყნის მოქალაქეები იყვნენ. არის ასეთი პრეტენზიებიც მის მიმართ, რომ ხელისუფლებამ არ გააკეთა არაფერი იმისათვის, რომ ამ ცოცავი ოკუპაციისთვის რაღაც ფასი გადაეხადა რუსეთს. ანუ არ ატეხა განგაში დასავლეთის მიმართულებით, არ შემოიკრიბა მეგობარი ქვეყნები და არ გადაახდევინა რუსეთს გარკვეული ფასი იმისთვის, რასაც აკეთებ. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის ეს სწორი კრიტიკა? ჩემს მიზნით სწორი კრიტიკა დაგვიანებული იყო და ეს დაგვიანება და შესაბამისად არაკოორდინირებული ქმედება საწყის ეტაპზე რაც მოხდა, იმიტომ რომ შემდგომ ეტაპებზე უკვე გააქტიურება შეინიშნა. იგივე საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდანაც ნაბიჯები სწორად იყო მერე გადადგმული, საიმისოდ რომ შესაბამისი განცხადებებით ყველა იმ საერთაშორისო აქტორისგან გაკეთებულიყო, რაც საჭიროა ხოლმე ამ შემთხვევაში. მაგრამ იგივე საგარეო საქმეთა სამინისტრო დამოკიდებულია ქვეყნის ლიდერშიპზე, ხო, ასე ვთქვათ, ანუ ის შემადგენელი ნაწილია, მაგრამ მით უმეტეს დღევანდელ პოლიტიკურ ინფრასტრუქტურაში, როდესაც პრემიერი არის ფაქტიურად განსაზღვრელი რგოლი ყველაფრის, რაც ხდება ქვემო და მიკრომენეჯმენტსაც აკეთებს გარკვეული საკითხების, მისი პოზიცია იყო ყველასთვის იმ პერიოდში ალბათ განსაზღვრელი. ანუ ამ ადამიანმა თქვა, რომ მას ჰქონდა გაურკვევლობა საერთოდ რა ხდებოდა და მისი აზრით ეს კრემლინ, ესე თუ ასე ვთქვათ, კრემლიდან მართული პროცესი არც კი იყო და რაღაცა თვითშემოქმედება შეიძლება ყოფილიყო ადგილობრივი სამხედროების თვითონ რეგიონში. რაც ბუნებრივია, შემარხებელი, შემოფერხებელი გარემოება ასევე თვითონ ხელისუფლების წარმომადგენლებისაც იქნებოდნენ, რომ ასე ვთქვათ, მას თავზე გადახტომოდნენ და გაცილებით მეტად უფრო მკვეთრი რიტორიკა იმ პერიოდში გამოეყენებინათ. რაც თავის მხრივ სხვა ტიპის დემოკრატიულ სახელმწიფოში მაინც აუცილებელი ქმედება უნდა ყოფილიყო ყველა ხელისუფლებითი რგოლისგან, ვისაც ამ პერიოდში თავის რეაგირება უნდა გაეკეთებინა, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლების კვალობაზე თუ ვიმსჯელებთ, ვერავინ ვერ გაბედავდა, მე მგონი, რომ პრემიერ-მინისტრის საწინააღმდეგო ქმედება ამ თვალსაზრისით გაეკეთებინათ. ნუ ბევრი მსჯელობა კი არის ხოლმე და ახსახავს პრემიერ-მინისტრი რამდენად ევროპელებისათვის გასაკვირი დემოკრატია დღეს საქართველოში დამყარებული, მაგრამ სინამდვილეში ფაქტი ფაქტად რჩება. მის გარეშე არ ამგადა წოტელებას არიღებს და რომელიმე გადაწყვეტილებამ თუ საწინააღმდეგო პოტენციურად შეიძლება იყოს წინასწარ განსაზრულადაც კი მის პოზიციასთან მიმართებაში, ვერავინ ვერ ბედავს, რომ შესაძლოა მისი ნაბიჯი გადადგას. თქვენ თვლით, რომ ეს არ იყო საკმარისი და
ამას ხელი შეუშალა, ანუ საგარეო საქმეთა სამინისტროს ქმედებას ხელი შეუშალა პრემიერის ქმედება. აი, იმიტომ რომ ქვეყანა მარტო საგარეოთიც არ განისაზღვრება, საგარეო არის, არის პარლამენტის წევრები, ეს არის თავდაცვის მინისტრიც, არ ვიცი, ბევრი ადამიანი, რომელსაც საგარეო ნეტვორკი, ასე ვთქვათ, ქსელი ურთიერთობების აქვს ფართო და რომელიც ყველა უნდა ჩართულიყო ამ შემთხვევაში, მათ შორის ოპოზიციასთან ერთად, ეს იყო ერთ-ერთი ძალიან კარგი შესაძლებლობა, როდესაც 100-ს სხვადასხვაობა კი არ უნდა ყოფილიყო, ერთიანი ფრონტით უნდა გამოსულიყვნენ და ანუ იგივე ნაციონალური მოძრაობის კრიტიკა კი არ უნდა ყოფილიყო იმასთან დაკავშირებით, რომ ნუ რა არის ეს, რა აპანიკებენ ყველაფერს და როგორ შეიძლება ყველაფერზე ესეთი რადიკალური ტონით ლაპარაკიო, არამედ პირიქით ყველას დასანახად, მათ შორის რუსეთის დასანახადაც უნდა ყოფილიყო ერთიანი პოლიტიკური ფრონტი საქართველოში, რომელიც განგაში ზარებს შემოკრავდა მართლა ამ კონკრეტულ ვითარებაში და აი ეს რადიკალიზმი ამ შემთხვევაში დიპლომატიური სახითაც რადიკალიზმი აბსოლუტურად აუცილებელი იყო და თუ ამას იგივე პრემიერ-მინისტრი აჩერებს და თავისი რიტორიკით სათუოს ხდის საერთოდ რა ხდება ქვეყანაში ამ თვალსაზრისით, ეს შემაფარხებელი გარემოება სერიოზული არ იბუნებრივია. და აქვე არ მინდა რომ დავაკავშირო, მაგრამ რაღაცა ბუნებრივად გამოვიდა ოლიმპიადასთან დაკავშირებით. ეს თავად პრემიერმა დააკავშირა, რომ ოლიმპიადაში ეს მცოცავი ოკუპაცია დააკავშირა სწორედ ამ ოლიმპიადას. თქვენი განწყობა მაინტერესებს, უნდა წავიდეთ ოლიმპიადაზე და ვიასპარეზოთ იქ, ქართულმა სპორტსმენებმა იასპარეზონ, თუ უნდა გამოვაცხადოთ ბოიკოტი და საერთოდ რას ნიშნავს ეს ბოიკოტი? ოლიმპიადასთან მიმართებაში ჩემი აზრით საკითხი არის აბსოლუტურად მორალური, მხოლოდ ვიდრე პრაგმატული. და რატო? პრაგმატული თვალსაზრისით მე ვთვლი, რომ საქართველოს ხელისუფლებას არაფერი გამორჩენა არ ექნება ოკუპაციის პრობლემასთან მიმართებაში. რუსეთის ხელისუფლებისგან იმით იქიდან გამომდინარე, რომ მან გადაწყვეტა პოზიტიური იყოს და მიიღოს მონაწილეობა ოლიმპიადაში. ანუ მხოლოდ იქიდან გამომდინარე. დაიქნება იქიდან თუ ბოიკოტს გამოაცხადებს? არა, არც არაფერი. ანუ ეს აქამდე საქართველოს გადაწყვეტილი ჰქონდა და მართებულად რომ ის არიღებდა მონაწილეობას ოლიმპიადაში და რაიმე გათვლას ვინმე თუ მეტყვის, რომ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ოლიმპიადაში ვიღებთ მონაწილეობას, საქართველოს სამაგიეროდ რამეს იღებს ისეც, რომ ჩვენ შეიძლება თავმოყარეობა ჩავახშოთ რატომღაც ერმა და ოკუპანტ სახელმწიფოში გამართულ ოლიმპიურ თამაშებში მივიღოთ მონაწილეობა, ძალიან მოხარული ვიქნები, რომ გავიგო ესეთი არგუმენტი. უბრალოდ ესეთი არგუმენტი არც არასოდეს გაჟღერებულა და მე საერთოდ ძნელად წარმომიდგენია, რომ რაიმე სარგებელი როგორც ესეთი ქვეყანა საქედან კონდეს. ეს არის ჟესტი, რიტორიკა იმ პოლიტიკის ნაწილი, რომ აი ჩვენ გვინდა ვიყოთ კონსტრუქციულები რუსეთთან მიმართებაში. და ამ დროს აკეთებ რას? მორალურ ფუნდამენტს არ ღვევ ქვეყანაში და იგივე საზოგადოების დამოკიდებულებაში სიმტკიცის ეროზიას არ ღვევ ხელისუფალი და ეს ძალიან ცუდია, როდესაც განგრძობადი ოკუპაციის მსხვერპლი ხარ პატარა ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ აქამდე 20 წელი ამ პრობლემის წინაშე ვართ, დღეს უკვე ოკუპაცია უკვე რამდენიმე წელი არის მყარად მიმდინარე და სამწუხაროდ ეს არ არის ის მოკლევადიანი პრობლემა, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე იქნება. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია სიმტკიცე ერის საზოგადოების იმასთან მიმართებაში, რომ მტკიცედ გაუძლოს ამ გამოწვევას და საკუთარი მომავალი ღირსეულად ააშენოს. როდესაც ნაბიჯს დგამ ხელისუფლება, რომელიც აი ესეთი ღირსეულ და მტკიცედ დამოკიდებულებაში საზოგადოების ესეთ დამოკიდებულებას ეროზიას უკეთებს და აკრინებს, სამომავლოდ არის ცუდი შედეგის მომტანი, იმიტომ რომ შეჩვევა ხდება საზოგადოების, ნუ კი ოკუპანტია და ცუც გვიკეთებს, ამდენი ხანია გასაკანს არ გვაძლევს რუსეთის სახელმწიფო, მაგრამ ნუ რა ვქნათ ახლა, მაინც ახლა ჯობია რომ ისე ვიყო, წავიდეთ და ვიმონაწილეოთ. კი ოკუპანტი ქვეყანაა და გასაკანს არ გვაძლევს ეთნიკური წმენდა ჩაატარა, მაგრამ ნუ ჩავიდეთ და ვიცეკოთ ახლა იქ მაინც და გავახსენოთ რუსებს, რომ რა კარგია ქართული ცეკვა და სიმღერა და ვითომ ქართული ცეკვისა და სიმღერის გამო პოლიტიკურ ხედვას შეცვლის რუსეთი და უცებ გადაწყვეტებს დეოკუპაცია გააკეთოს და რა კაი ხალხი ყოფილა ქართველები და ნუ შევცვალოთ პოლიტიკაო. აბსოლუტურად აცდენილია რეალობას ესეთი პრაქტიკული სარგებლის მიღების თვალსაზრისით ესეთი ხედვა და რეალური ესეთი ზიანის მომტანი ამავდროულად არის, რადგან საზოგადოების რომელიც ისედაც მძიმე ყოფაა, ხო, ჩვენთან საზოგადოებისას არის განვითარებადი ქვეყანა, მძიმე ეკონომიკური ვითარება, არავის არ გვილხინს, ხო, ამიტომ ისედაც ბევრ გამოწვევას უმკლავდება თითოეული ჩვენი თანამოქალაქე და მათ შორის ამას ემატება ოკუპაციით გამოწვეული ძალიან სერიოზული გამოწვევა და ჩვენი ხალხი ამას მტკიცედ უმკლავდება და ცდილობს, რომ იყოს
ერთიანი თავის დამოკიდებულებაში, მით უმეტეს როცა საქმე ეხება ოკუპაციას. Და ესეთი შემგუებლური პოლიტიკის და ასე არაღირსებაზე და სიმტკიცეზე ორიენტირებული, არამედ ვითომ გამორჩენაზე ორიენტირებული, მაგრამ სინამდვილეში მოკლე ჭკუაზე დაფუძნებული პოლიტიკით, აკეთებ უკვე ამ სიმტკიცის მორღვევას და დაკნინებას. Რაც საბოლოო ჯამში, როცა იცი, რომ წლების განმავლობაში მანამ სანამ პუტინია ხელისუფლებაში, ყოველ შემთხვევაში ნათლად შეიძლება ითქვას, ამ პრობლემასთან გამკლობება ერთს მოგიწევს, სიანის მომტანია, იმიტომ რომ საკუთარ პოზიციას ასუსტებ, ვიდრე აძლიერებ. მაშინ როცა სამაგიეროდ არაფერს არ იღებ. მადლობა. დიდი მადლობა. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად. ზუმი.